Kvachadze და 55 წუთი როსტავის სტილის გადაცემა პირდაპირ ეთერში დაბრუნდა. 19 თებერვლიდან რუსთავი 2-ზე ANA-BANA იწყება. საბავშვო მუსიკალური პროექტისთვის 12 პატარა მომღერალი შეირჩა. პირველ ტურში ისინი დუეტებს ცნობილ ქართულ მომღერლებთან ერთად შეასრულებენ. ANA-BANA მაყურებელსა და მონაწილეებს უამრავ სიურპრიზს პირდება უფრო დაწვრილებით როგორი იქნება ახალი ANA-BANA ნახეთ ინგა მარტინანკოს სიუჟეტში. დიდი სელექციის შედეგად შეარჩიეს საქართველოს მასშტაბით მხოლოდ 12. ახლა ისინი ANA-BANA-ს მერვე თაობას წარმოადგენენ. სამი წლის წინ დაწყებული საბავშვო მუსიკალური კონკურსის ისტორია წელსაც გრძელდება. რუსთავი 2-ის სატელევიზიო პროექტი ANA-BANA თებერვლიდან ეკრანებს ისევ დაუბრუნდება. პირველი ტურისთვის ბავშვებმა უფროსი თაობის პროფესიონალ მომღერლებთან ერთად დუეტებში უნდა იმღერონ. მეგობრებო, ჩემი მეგობრის, ბავშვების მეგობრის, გია გორდეზიანის სიმღერას, რომელიც სულ ახლახან დაწერა და მიუძღვნა, რა თქმა უნდა, ბავშვებს. ძალიან მომწონს ბატონ დავითანის სიმღერა და იმედი მაქვს, კაი დუეტი გამოგვივა ერთად. იმედი ვარ მომავალში თვითანამშრომლებს. მამა ჩადინებს ხოლმე უკვე სიმღერაში, ეს თითით მანიშნებს ხოლმე, ხა იქ შედი, ხა შენ ხარ, როცა მფერით ხოლმე რეპეტიციებს და ძალიან მომეწონა მასთან სიმღერა და იმედია ქალბატონ ერიკასთან კარგად გამოვალთ და კარგად გამოგვივა ყველაფერი. მუსიკალური კონკურსის ძირითადი წესები უცვლელი დარჩა, თუმცა დაემატა ერთი მნიშვნელოვანი სიახლე. ნომინაცია მაყურებლის სიმპათია. საზოგადოება შესაძლებლობა ეძლევა საკუთარი რჩეული SMS-ებისა და ზარების საშუალებით გამოავლინოს. მანამდე კი მონაწილეებს 4 ტურის გადალახვა მოუწევთ. შეასრულებენ უცხოენოვან და ქართულ სიმღერებს. იმღერებენ გასული წლის ANA-BANA-ლებთან ერთადაც. პროექტის ავტორები მაყურებლებსაც და მონაწილეებსაც ბევრ სიურპრიზს პირდებიან. სიურპრიზები არის ბავშვებისთვის, ეს თუ ბოლომდე მაყურებელი მიადევნებს თვალყურს, გალაზე ნახავენ რა სიურპრიზები ელოდებათ ბავშვებს და თვითონ ANA-BANA-ში წელს ბევრი სიახლე იქნება. გადაცემა ახალი მონაწილეებით, მაგრამ უცვლელი წამყვანის ბრუნდება. ANA-BANA-ს კვლავაც ბიბი კვაჭაძე წარუძღვება. შეიცვალა ჟიური, ამჯერად პატარა კონკურსანტებს პიანისტი ვალერიან შიუკაშვილი და მუსიკოსები ნეკასების კვერაძე და დავით ევგენიძე შეაფასებენ. მინდა ბავშვებს უთხრა, ეს სანერვიულო იმათ არაფერი არ აქვს, ჩვენ გვაქვს ჟიური სანერვიულო, რადგანაც ჩვენ დაავარჩიოთ ისეთი ადამიანი, რომელიც შემდგომში საქართველოს სახელს გაიტანს საზღვარგარეთაც კი. ეს არის საჩუქარი. ამაზე კაი საჩუქარი, აი რა უნდა ქონდეს ცხოვრებაში, რომ ბავშვთან ერთად ყველაზე სუფთა ვინც კი არის, ეს არის ბავშვი, ხო? მათთან ურთიერთობა არის ისეთი პოზიტივი. მარტო შემდეს კი არა, გადაცემის ავტორებისთვის, პედაგოგებისთვის ჟიური მიდის ხოლმე ატირებული. ყოველი სეზონის შემდეგ. მერვეთაობის ANA-BANA-ელები მაყურებლის წინაშე 19 თებერვალს წარსდგებიან. გამარჯვებულები ცნობილი სამთვიანი დაძაბული ტელემარათონის შემდეგ გამოვლინდებიან. ახალ ANA-BANA-ელებს, რა თქმა უნდა, წარმატებებს უსურვებთ. 19 თებერვლიდან მათი კონცერტების ნახვა უკვე რუსთაველის ყველა მაყურებელს შეუძლიათ. ჩვენთან კი ამ ეკამი რეჯიპის დრო ჩარტ დადგა.